რა სიახლეები იქნება თქვენს ცხოვრებაში ახლო მომავალში? გვექნება ორი ვარიანტი, პირველი და მეორე. კონცენტრაცია მოახდინეთ კარტებზე და აირჩიეთ ის ვარიანტი, რომლისკენაც გული გაგიწევთ. თუ უკვე აირჩიეთ ვარიანტი, მაშინ გადავიდეთ განხილვაზე. ეს არის პირველი ვარიანტი. მათ, ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, ახლო მომავალში გექნებათ სამართლიანობის აღდგენის სიტუაცია. თქვენ წარსულში შესაძლოა იყავით გარკვეული უსამართლო დამოკიდებულების მსხვერპლი სხვა ადამიანების მხრიდან. უსამართლობის მსხვერპლი. თუმცა ახლა თქვენს ცხოვრებაში მოდის ისეთი ეტაპი, როცა სამართლიანობა აღდგება და ამას თქვენ იგრძნობთ და დაინახავთ ძალიან მძაფრად. დაინახავთ, რომ კარმა რეალურად არსებობს, მუშაობს და დაინახავთ იმ ბუმერანგს, რომელიც დაუბრუნდება იმ ადამიანებს, რომლებიც წარსულში თქვენთან მიმართებაში იყვნენ უსამართლო. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, თქვენ შემთხვევაში ახლო მომავალში აქცენტი ძირითადად იქნება ფინანსებზე, ფინანსურ მდგომარეობაზე, მატერიალურ კეთილდღეობაზე. მოსალოდნელია რაღაც ახალი საქმის დაწყება, ეს შეიძლება იყოს ახალი შემოთავაზება, სამსახური, ახალი საქმე, ასევე ჩანს ახალი კონტაქტები, ადამიანების გაცნობა, ისეთი ადამიანების, რომელთან კომუნიკაცია და ურთიერთობაც თქვენთვის გარდა იმისა, რომ იქნება სასიამოვნო, ასევე გარკვეული სარგებლის მომტანი. რჩევა იქნება თქვენთვის, რომ ძირითადად უახლოესი პერიოდი, შემდგომი რამოდენიმე თვე გამოიყენეთ უფრო მეტად საქმისთვის. აქცენტი გქონდეთ უფრო მეტად კარიერაზე, საქმეზე, რადგან ამ პერიოდში დაწყებული ნებისმიერი საქმე თქვენთვის იქნება საკმაოდ ნაყოფიერი, წარმატების მომტანი.